Sopel Ergnici, incidentebis prevenciisa da matzeri agirebis mekanizmis farglebshi morigi shekhvedra gaimarta. Mtavari gansakhirveli sakitqi Tamas Ginturis mkvleloba iqo. Sakartvelos tsentraluri khelisuflebis tsarmomadgenlebma kidev ertkhel moitkhoves mkvlelobashi monatsile pirebis identifitsireba da mati umkatsresat dasja. Shekhvedraze aseve ganikhiles sakartvelos mokhalakheebis ukanono dakavebisa da egret tsodebuli borderizatsiis faktebi. Bolo ori tvis ganmalobashi saokupatsio khastan ukan Nu borderizatsiis și ori pacti da fixirda, ucanonot dak aves sakartvelos erti mokhalake. Patenet sakitqi khutive ucanono patembres gatavisuplebastan dakavshirebit. Dges albat mechodineba me egre tsodebuli sasamartlos shedegi, or matganze mimdinareobs sasamart egre tsodebuli sasamartlo protsesi. Როგორც კი ინფორმაციას მივიღებ, ეს ინფორმაცია გაუზიარდებათ ოჯახის წევრებს, სხვა მიმართულებით სამწუხაროდ არ დაფიქსირდა მათი მხრიდან მზაობა უკანონო პატიმრობაში მყოფი ჩვენი თანამოქალაქეების უპირობო გათავისუფლებასთან დაკავშირებით, რაც შეეხება უკანონო ეგრეთ წოდებულ ბორდერიზაციას, როგორც დილით მოგახსენეთ, ჰქონდა ორი შემთხვევა მიმდინარე წელს. Ცოტის ფედერაციის მხრიდან მოვთხოვეთ წარმოედგინათ განახლებული ინფორმაცია მიმდინარეობდა თუ არა გამოძიება თამას კინტურის მკვლელობასთან დაკავშირებით და ხომ არ იყვნენ მკვლელობაში ეჭვმიტანილი პირები დაკავებული სამწუხაროდ მივიღეთ მათგან ტრადიციული პასუხი რაც თავიდანვე იყო გაშგერებული რუსეთის მხარის მიერ კერძოდ გვითხრეს რომ მათ გამოძიება ჩატარდა და რომ ეგრეთ წოდებული მესაზღვრეები მოქმედებდნენ საკუთარი უფლებამოსილების ფაქტებში. Იგივე პოზიცია არის მკვლელობის პირველი დღიდან და რა თქმა უნდა კიდევ ერთხელ დაფიქსირდა ჩვენი მოსაზრება რომ ამგვარი პოზიცია არის ამაშფოთებელი საკუთარ წინისმში.